საქართველოს პარლამენტის ყოფილ თავმჯდომარესთან, ქალბატონ ნინო ბურჯანაძესთან. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო. გესმით, ქალბატონ ნინო ჩემი. მოგესალმებით. ქალბატონ ნინო, თქვენი შეფასებები მაინტერესებს. რამდენად რეალურია დღეს მიხეილ სააკაშვილის დაკავება უკრაინაში და მისი ექსტრადირება საქართველოში? იცით რა შეასახმე, ჯერ ერთი მე კიდე ვერ გავარკვიე ისევე როგორც ალბათ საქართველოს მოქალაქეებმა დანარჩენებმა, ნამდვილად აქვს თუ არა ექსტრადირებისათვის მოთხოვნა გადაცემული საქართველოს მხარეს, იმიტომ რომ ხან დადებითია პასუხი, ხანუ არ ყოფითია. ჩემთვის სრულიად ნათელია, რომ რეალურად ივანიშვილს არასოდეს არ ქონდა იმისი სურვილი, რომ სააკაშვილი სადმე დაეკავებიათ და გადმოეცათ საქართველოსათვის. ჩემთვის სრულიად ნათელი გახლავთ ის, რომ თავიდანვე კოჰაბიტაცია, რომელიც შედგა ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას, ანუ სააკაშვილს შორის, ეს იყო წინასწარ შეთანხმებული მოქმედებები. ივანიშვილმა ეს ნაბიჯები გადადგა თავისი მილიარდების გადასარჩენად, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მის პირად ქონება შეიძლება საფრთხე დამუქრებოდა და მისთვის არაფერს არ ნიშნავდა აბსოლუტურად ის დაპირებები, რომელიც მან მისცა საქართველოს მოქალაქეებს სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით. და ეს თამაში და მასხრა დაგდება საქართველოს მოსახლეობის გრძელდება მთელი ამ 5 წლის განმავლობაში. ხან ბებიამისის ჰონდაზე აღძრეს საქმე სააკაშვილი მოყავსხედულობაში, ხან 4 პიჯაკზე აღძრეს საქმე. როდესაც ადამიანზე, რომელსაც ამდენი დანაშაული აქვს ჩადენილი, რაც სააკაშვილს, აგვისტოს ომი, ადამიანების ციხეში წამება და დამნაშავე რეჟიმის შექმნა, იგივე 26 მაისი, როცა ამ ადამიანის წინააღმდეგ აღძრავს საქმეს 4 პიჯაკის, 1 პალტოს და ბებიამისის ჰონდის გამო, ეს რომ წინასწარ შეთანხმებული თამაში არის, რაც უნდა ამას ლაპარაკი? სამწუხაროდ საქართველოს შესაძლებლობას რომ შეიძლება დღევანდელი ხელისუფლება მიხეილ სააკაშვილთან მეგობრობდეს და საერთო ინტერესები იკვეთებოდეს? არა, მეგობრობაზე არ არის ლაპარაკი. აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილს შეიძლება სააკაშვილთან არა აქვს საერთო ინტერესები. თუმცა ნაწილობრივ არის, ეხლავე გეტყვით რა გადაკვეთა, მაგრამ ბიძინა ივანიშვილს როგორც კი დაუქნიეს თითი ამერიკიდან და უთხრეს, რომ შენი 5 მილიარდი თუ 7 მილიარდი, არ ვიცი რამდენია, გაიყინება თუ ჭკვიანად არ მოიქცევა, იმ წუთში გადაიქცა აბსოლუტურად ამერიკელების მონად და კოჰაბიტაცია იყო ამის არაჩვეულებრივი მაგალითი. ამასთანავე ივანიშვილმა გადაწყვიტა, რომ ამავდროულად მისთვისაც ესე ვთქვათ ხეირი ენახა, სააკაშვილი შემოინახა იმისათვის, რომ ყველა არჩევნებზე სააკაშვილი ყოფილიყო საფრთხობელად. საპრეზიდენტო არჩევნებზე იკადრა ბიძინა ივანიშვილმა მართლაც უკადრებელი და არანაირი შანსი მაშინ არ ჰქონდა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს მეორე ადგილზე გასვლის, მაგრამ იმის შიშით, რომ მე არ გავსულიყავი მეორე ტურში, ყველაფერი გააკეთა იმისათვის, კამპანია წარმართა, რომ არიქა და ნაციონალები იგებენ საპრეზიდენტო არჩევნებს, ეს გადაყლაპა ქართველმა ხალხმა და შეირგო ძალიან კარგად და მოსახლეობა მისცა ხმა ადამიანს, რომელსაც 90% მოსახლეობის უბრალოდ სახეზე არ იცნობდა. ასევე სააკაშვილის ფაქტორი გამოიყენა მან ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს. ეხლა ძარაჩეულებრივად გამოიყენა სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის ფაქტორი, რომ არიქა მოვა სააკაშვილიო და ამიტომ ვფიქრობ, რომ სააკაშვილი ჩვენი ხელისუფლებისათვის სარგებელს უფრო კარგად წარმოადგენს, ვიდრე საფრთხეს. ეხლა ამარჩევნებზე ივანიშვილი ამას და თქვენ როგორ გონიათ, ახლა ბურჯანაძე რომ ყოფილიყო ხელისუფლებაში, იგივე მდგომარეობაში იქნებოდა სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა? რა მდგომარეობაშიც ახლა არის? ივანიშვილმა გადაარჩინა სააკაშვილი. ჯერ ალასანიამ გადაარჩინა 2009 წელს და ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით და ესეც ამერიკელების დავალებით გაკეთდა. და შემდეგ 2012 წელს ივანიშვილმა გადაარჩინა სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა. თავად ნაციონალურ მოძრაობას არ სჯეროდა იმისი 2012 წელს, რომ მათ რამე შანსი ჰქონდათ და გუდანაბადი ჰქონდათ აკრული და ბარგი ჩალაგებული, ნახევარზე მეტი უკვე სახლების გაყიდვას ცდილობდა და
წასვლა სამი თვე და ოთხი თვე ხმა არ ამოუღია ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ როგორც კი დაინახა კოჰაბიტაცია, როგორც კი დაინახა ეს უუნარო და არაფრის მაქნისი ხელისუფლება, მერე აქეთ მოგვიტრიალდნენ და აქვე დაგვიწყეს თითების ქნევა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ პოლიტიკური ტერორი უნდა დაწყებულიყო ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის? მაგრამ რატომღაც მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი დაყროებული და არა, თქვენ განსხვავებას პოლიტიკურ ტერორსა და სამართლიანობის აღდგენას შორის ვერ ხედავთ უკაცრავად. პოლიტიკური ტერორი იყო ის, რასაც სააკაშვილი გვიკეთებდა ჩვენ, მე პირადად და ჩემს თანაპარტიელებს. აი ეს იყო პოლიტიკური ტერორი. და სამართლიანობის აღდგენა არ არის ოთხ პიჯაკზე საქმის გამოძიება. სამართლიანობის აღდგენა არის მართლაც პირუთვნელი გამოძიება, თუ არის დანაშაული დასჯა ადამიანის, თუ არ არის დანაშაული, მაშინ ამ მაიმუნობის დამთავრება, რასაც ახლა ქართული ოცნება აკეთებს. პრინციპული სხვაობა არის პოლიტიკურ ტერორსა და სამართლიანობის აღდგენას შორის და დღეს რომ ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკურ დევნაზე ბედავს ხმის ამოღებას, ეს არის პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის დანაშაული. მე მივმართავ ბიძინა ივანიშვილს და ვეუბნები, რომ პირადად მისი დანაშაულია ის, რომ სააკაშვილი გაცოცხლდა. აი სასაცილო არის მართლა ისეთი პოლიტიკოსები დაგვისვეს ქვეყანაში მართველებად, რომ გამოაცხადეს, რომ სააკაშვილმა აქტუალობა დაკარგაო. ეხლა BBC-ზე ერთ-ერთ პირველ ნიუსში რომ ხარ, ქარიშხალი ირმას შემდეგ, CNN-ზე, Euronews-ზე, ყველა რუსულ არხზე, ყველა უკრაინულ არხზე, ეს თუ პოლიტიკური, ესე ვთქვათ, აქტუალობის დაკარგვა არის? მაშინ ჩვენი პოლიტიკოსები საერთოდ ყველანი მკვტრები ყოფილან. ესეც კი არ ესმით, რას ნიშნავს პოლიტიკური აქტუალობა. პოლიტიკური აქტუალობა სააკაშვილმა შეიძინა სწორედ ბიძინა ივანიშვილის გადამკიდე. ეხა უკრაინაზე საერთოდ ნუ მალაპარაკებთ, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ გუშინ გამოჩნდა, რომ უკრაინა ქვეყანა არ არის საერთოდ სამწუხაროდ. პოროშენკო მიიღო ის, რასაც იმსახურებს, იმიტომ რომ მე პოროშენკოს და მის ხელისუფლებას ვაფრთხილებდი, რომ არ გაეკეთებინათ ის, რაც გააკეთეს, როდესაც შეიკედლეს სააკაშვილი მისი დამნაშავე ნაციონალური მოძრაობით და ლამის ეროვნულ გმირებათა აქციეს. პოროშენკოს ეკუთნის და ნამდვილად ნიშნის მოგებით ვიტყვი, ეკუთნის, იმიტომ რომ მან ის კი არა, რომ ხა ბურჯანაძეს არ დაუჯერა, მე ეს ამბიცია არასდროს არ მაქვს, მან ქართველ ხალხს მიაყენა შეურაცხყოფა, როდესაც საქართველოდან გაგდებული და საქართველოს მიერ პრეტენზია წაყენებული პრეზიდენტი და მთელი მისი გუნდი უკრაინაში, ესე ვთქვათ, აღაზევა. ამ შეურაცხყოფისათვის პოროშენკო მიიღებს იმას, რომ ის დაკარგავს პრეზიდენტობას, ისე განვითარდება მოვლენები, თუმცა ეხა ამას სააკაშვილს ნუ ჩაუწერთ აქტივში. ეხა ჩემთვის სრულიად ნათელია, რომ სააკაშვილის უკან გუშინ, აი პირდაპირ შემეძლო ცერუს შენობა დამენახა რა. ეს იყო ამერიკული სპეცსამსახურების დაგეგმილი ოპერაცია, ეს იყო თავიდან ბოლომდე დაცული ოპერაცია. და ეხა იქ რა ინტერესებია, ამაზე ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ნამდვილად ვერ მოვაწყობთ. თქვენ პოლიტიკურ წარმატებას უწინასწარმეტყველებთ ბატონ მესამე პრეზიდენტს. მე ბიძინა ივანიშვილს. ბიძინა ივანიშვილის ბრალია ის, რომ დღეს სააკაშვილი ბოგინობს. ბატონო, პოლიტიკურ წარმატებას უწინასწარმეტყველებთ თქვენ მიხეილ სააკაშვილს უკრაინაში? ვერ გავიგონე შეკითხვა უკაცრავად. პოლიტიკურ წარმატებას უწინასწარმეტყველებთ თქვენ ბატონ მიხეილ სააკაშვილს უკრაინაში? არა, არ ვიცი ახლა როგორ განვითარდება მოვლენები. თუ გამოჩნდება უკრაინაში, რომ უკრაინაში რაიმენაირი სახელმწიფოებრიობის ნიშნები თუ გამოჩნდება და თუ გამოჩნდება ვინმე ისეთი პოლიტიკოსი, რომელიც ამ პროცესებს წარმართავს ნორმალურ ვითარებაში, მაშინ სააკაშვილი ვერაფერს ვერ გახდება. მაგრამ თუ ისეთი უუნარობა და უსუსურობა იქნება, რასაც მე გუშინ ვუყურებდი ხელისუფლების მხრიდან, როდესაც, ესე ვთქვათ, ვერ მოახერხეს ელემენტარულად საზღვრის დაცვა და ევროკავშირის საზღვარზე ამბობდნენ, რომ დანაღმულია საზღვარიო, ნუ ხა ესეც სასაცილო მდგომარეობაში, რა თქმა უნდა, სააკაშვილისნაირი ავანტიურისტი მიაღწევს წარმატებას. იგივე შემიძლია გითხრათ ძვირფასო ტელემაყურებლებო, ვინც ეხლა წახვალთ ამარჩევნებზე და ქართულ ოცნებას შემოხაზავთ ხმის მიცემის დროს ვითომ სააკაშვილის შიშით, პირადად თითოეული თქვენგანი იქნება დამნაშავე იმაში, რომ სააკაშვილს გაუჩნდება საქართველოში მობრუნების შანსი. და ღმერთმა არქნას და სააკაშვილი რომ საქართველოში მობრუნდეს, რა უსუსურობაც ჩვენ დავინახეთ გუშინ უკრაინის საზღვარზე, უარესი უსუსურობა იქნება აქ, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება ერთი დღე ვერ გაუძლებს კრიზისს და ჩააბარებენ სააკაშვილის ხელისუფლებას. ერთადერთი შანსი 2016 წლის ოქტომბერში ძალიან ხშირად აი ინფორმით, რომ სააკაშვილი ბრუნდება, შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს მართველმა ძალამ საკონსტიტუციო უმრავლესობა მოიპოვა. არსებობს ასეთი ვერსიაც. თქვენ დაუნებურად ახლა იმ, ასე ვთქვათ, დისკურსით, რომ აი სააკაშვილი შეიძლება საქართველოს ჩამოიდეს, ხომ არ უკან თქვენ დაუნებურად ქართულ ოცნებას წისქვილზე წყალს?
Ara, me kartulot snebas, ara nairat tkveni khma iseu gaqda, magra miuxti rasats mekitxebit. Ara, sibriqve iqo absoluturat samtsukharot mosakhleobis imnatsilis mkhridan, romelmats magnishnit missa khma. Kartulotsnebas, kartulotsnebisatvis khmis micema, imitom ro khma mice im adamianebs Saakashvilis tsinaagdeg, vin Saakashvili gadaarchina, garetsxa. Ახალი ასე ვთქვათ სუნთქვა შტაბერა მას და ნაციონალურ მოძრაობას და მას საფრთხობელად იყენებს და ინარჩუნებს იმისათვის რომ ყველა არჩევნებზე მოსახლეობა დააყენოს არჩევანის წინაშე ან ქართული ოცნება ან ნაციონალური მოძრაობა ეს ძალიან დიდი სიბრიყვია და ხა ქართველებს ძალიან თავი მოგვაქვს რომ ძალიან ჭკვიანები ვართ და ყველაზე კარგად გვესმის ყველაფერი თუ კიდე ამ სიბრიყვას გააკეთებს მოსახლეობა სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ რომ სააკაშვილს ნამდვილად გაუჩნდება საქართველოს ხელისუფლებაში მობრუნების შანსი და ქართული ოცნება არ არის ის ხელისუფლება, რომელიც ამის შეჩერებას შეძლებს. ეხა გვარებს ნუ ჩამომათვლევინებთ მართლა. ეხა გადახედეთ პარლამენტს, გადახედეთ მთავრობას, ეხა პრეზიდენტი აღარაფერს ვლაპარაკობ, იმედია რომ პრეზიდენტი სააკაშვილს არ აღუდგენს მოქალაქეობას და მოქალაქეობას არ მიცემს ისევე როგორც აღუდგინა განიხილავთ ამ ვარიანტს. ზოგიერთებს სრულიად გაუგებარ მიზეზის გამო, ვინ შეაჩერებს სააკაშვილს? ბიძინა ივანიშვილმა თავისი სურათები არ გააჩერა ქვეყანაში. როდესაც სააკაშვილს ებრძოდა რომ სურათებს რამე არ დაემუქროსო. დაკრავს ფეხს და წავა თავის კონძულებზე ან საფრანგეთში თუ გაასწრო რა თქმა უნდა. და დანარჩენი საქართველო ძალიან მაინტერესებს ერთი რას იზამს. დიდი მადლობა ქაბატონო, თქვენ როგორ ჩანს სააკაშვილის პერსპექტივა საქართველოსიც უფრო აქტიურად განიხილავთ ვიდრე თავად მართველი ზალა? ამიტომ აზრად არ მომსულია რომ რომელიმე ჩემი შვილი გამერიდებინა იმ უმძიმესი კრიზისებისათვის რაც ჩემმა ოჯახმა და ჩემმა თანაპარტიელებმა გადაიტანეს. და კაცმა სურათები არ დატოვა საქართველოში, სურათები არ გამიფუჭდეს, ვინმე რომ სახლში შემოვარდესო. ამ ადამიანის იმედად აპირებთ თქვენ სააკაშვილის გაჩერებას? დიდი მადლობა, ჩვენ მესაუბრებით საქართველოს პარლამენტის ხოლმე ყოფილი ხარდომა. თუ საქართველო გადაწყვეტს იმას, რომ მას უნდა ამ ფორმით თუ უნფორმით საქართველოში სააკაშვილი დაბრუნდეს, კიდევ იწვნევენ ცოცხებს ისინიც, ვინც გადარჩნენ სააკაშვილის ხელისუფლების ყოფნის დროს ცოცხებს და წანჯვა წამებას. ეს თავად ერმა უნდა გადაწყვიტოს, თვალები უნდა გამოახილოს და როდესაც ერით მანიპულირებას ცდილობს 7 მილიარდის პატრონი და საქართველოს და სახელმწიფოს იყენებს იმისათვის, რომ ფარა დაიფაროს ქვეყანა და თავისი მილიარდები გადაარჩინოს, ამ დროს ერი უნდა გამოფხიზლდეს. მე ძალიან მაინტერესებს ერთი, რომელიმე სხვა ადამიანს რომ დაეწერა ხელისუფლებაში მყოფს, ჩემზე არაფერს არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ჩემთვის არაფერი არ შეიძლება, ხო? არავის არაფერი ვერ მოვაწონე თავი. მიუხედავად იმისა, რომ ესე ვთქვათ, მართლა გავწირე თავი მე და ჩემმა თანაგუნდელებმა, ძალიან ბევრ ადამიანს თორე ძალიან ბევრს მოვაწონეთ თავი. წარმოიდგინეთ ერთი წამით, რომ ბურჯანაძეს გაეკეთებინა ის განცხადება, რომ პოლიტიკაში ყოფნა კარგი დაცვაა ბიზნესისთვის და ქონებისთვისო, ალბათ გადამასახლებდნენ საქართველოდან. კაცმა შავით თეთრზე დაწერა ბიძინა ივანიშვილმა ფორბსში მიცემული, ფორბსისთვის მიცემული ინტერვიუსთვის. როცა კითხეს რატომ მოხვედი პოლიტიკაშიო, პირდაპირ გასცა პასუხი გულწრფელად სხვათა შორის, რომ პოლიტიკა ბიზნესის დაცვის ძალიან კარგი შესაძლებლობაო. მეტი რა უნდა გითხრათ? ქაბატონო, თუ გესმით ჩემი, პირდაპირ გითხრათ, რომ ის არის საქართველოში პოლიტიკაში იმისათვის, რომ დაიცვას თავისი ქონება, დაიცვას თავისი მილიარდები. ეხა ქართველებმა გადაწყვიტონ, ვინ უნდა იყოს ხელისუფლებაში, ვინც მონურად შეასრულებს ამერიკის მოთხოვნებს და თუნდაც სააკაშვილსაც კი თვალს დაუხუჭავს, თუ ის ვინც ქვეყნისათვის იბრძოლებს. დიდი მადლობა ქაბატონო ნინო, ვემშვიდობებით საქართველოს პარლამენტის ყოფილ თავმჯდომარეს.